შენ ეს არის კვაცხუთი, ჩემი დედულეთი. ჩემი დედულეთი და ჩემი გული და სული რომ იტყვია. გაუწმენდია. აი. დღეს ალბათ კვაცხუთში დავრჩები. არ ვიცი როგორ იქნება. ჩემი სული და გული. აქ იქით სხვავა, აქით კვაცხუთი. ხო და აი თამაზიკას სოფელია ხალხო ეს, აგე საჭესთან ვინც ის და გული აქვს ეხლა აჩქარებული და მაინდა-მაინც მოუმატა სიჩქარეს ეხლა რომ რა მოუმატა დახა. თორე შეიძლება ეხლა ჩამოვიდეს მიგვატოვოს ხო, მაგას და ევიდეს ეგე ფეხით. სანახშოზე არავინ დგას, ხო? იქნება. აა შანახს ეს ჩვენი სანახშოა კვაცხუთის აგერ არ არის ესე ჩავერთეთ ხოლმე. აი ეხლა შევდივართ უკვე ამბროლაურ, ჯერ კიდევ კვაცხუთში ვართ. ჯერ კიდევ კვაცხუთში ვართ ჩემო ძვირფასებო. სად არის ბაღი? ბაღი კი არა, იქ და მე ხო და აი ეს არის ვენახები, კვაცხუთის ვენახები. ქვია. აჰა, ქვემითაც, ზევითაც. ჩემო ბატონებო. აი რო გავიძახე ხოლმე ალექსანდრე ურს მუჯურეთულს, წულუკიძის თეთრას. ვერ ავიღებ სურათს. მასალა მივიტანო გვირგვინების მაკლია. აჰა, ჩემო ძვირფასებო, ესიც ამბროლაური. აი, ჩემო კარგებო. მსოფლიოს დედაქალაქი. კვაცხუთი მორჩა და ამბროლაური გადამორლია. მინდა აქ სახლი, მინდა ხალხო, მინდა გული და სულით მინდა და რა ვიცი, რა ვეღარ. სად არის? იქ ავერსის. ხო, კაცო, ნუ გადავალ ხიდზე, ხო? შემოვედით ამბროლაურში. ჩო რატო დადიან ეს ძაღლუკეები აგვე შუა იმაზე ავტობანზე რატო იციან? ტყიბული 35 კილომეტრში, ალპანა 35 კილომეტრში. აჰა. ესეც ამბროლაური და აი ბოთლუკა. ბოთლუკას დაგანახებთ და გავთიშავ მერე. ბოთლუკას დაგანახებთ ეხლა. კიდაცვალეთ მე თქვენ. შემოგევლოთ საზაუკა. რავი, კი გამიგრძელდა და. რიონი, რიონი. ქვეჩა მოგიტანს. ფათში. ხო, ფათშიო. ქვე რიონი, ჩვენი ბოთლუკა. აი ამ სახლზე გეუნები ნატო. ხო, ვიცი. აი აი. გარედან არის ლამაზი, შიგნი არ. ხო, არ ვიცი ეხლა, არ შეიძლება კაირე მონტო გააკეთო. იქ რა ქვია, მარჯვნივ ხო? ხო. ხიდზე გადაწყვეტ. აჰა. აბა ღმერთით იყავით, ეხლა მივხედე საქმეს. ჩემო ძვირფასებო.